ბატონო ირაკლი, თქვენთან რო იყვნენ მოსულები საპოტესტო არხებს ვართან, თითქმის ყოველთვე კიბეებს რო აქმნებდა კორსანტია და თქვენ ვერაფერს რო ვერ აკეთებდით ამასთან დაკავშირებით. ძალიან უძლურები ხავი და ძალიან მსუსურები გამოჩნდით. კორსანტია ყოფილა თქვენ ყველაფერს. საკითხია ეს, საკითხი. მსუსურები რო ხართ, ის საკითხია, ბატონო ირაკლი. სასამართლო პროცესში. სასამართლო პროცესში. სასამართლო მართავდნენ, მოდიოდნენ, ხელისუფლება არ გაუვიდათ სასამართლოში არაფერი, არ გაუვიდათ არც არაფერი და მოდიოდნენ და კორსანტიას ზეწოლას ანხორციელებდა ამ ინდმეწარმეზე და ხელისუფლებას რამოდენიმე ჯერ თხოვეს ხარდაჭერა. აი ასასვლელი კიბე, რომ მათია ამის უფლებას არ აძლევდნენ, რომ სხვისიაო ელაპარაკობდნენ კორსანტი ამბობდა ჩემიაო. ესენი ხარდაჭერის ნაცვლად ამოფარებული იყვნენ კორსა, რატომღაც კორსანტიას ზევით ვერაფერს ვერ აკეთებდნენ. მეფე უნდა ქონოდეს, უნდა შეხედო კიბე სათმები ადამიანს. დასმელაპარაკებია კორსანტიას უჩოდით ყველა ხარ. აბსოლუტურად.